21 საუკუნეში ავტოკრატიზაციის პროცესი თანდათანობით ნელა და ნაბიჯ-ნაბიჯ მიმდინარეობს, რადგან არადემოკრატიული ლიდერები ცდილობენ, რომ დემოკრატიულობის ფასადი შეინარჩუნონ. ავტოკრატიზაციის ამ ნელ პროცესში მათი მთავარი დასაყრდენი სამართლებრივი მექანიზმების ბოროტად გამოყენებაა. ხშირად არადემოკრატიული ლიდერები პოლიტიკურ ინსტიტუტებს ისე ცვლიან, რომ ეს ცვლილებები ფორმალურად კანონიერია, თუმცა შინაარსობრივად ეწინააღმდეგება დემოკრატიის მთავარ ღირებულებებს. ამ ფენომენს ხშირად ავტოკრატიული ლეგალიზმის სახელითაც მოიხსენიებენ. ავტოკრატიულ ლეგალიზმს ხშირად იყენებენ ისეთ ჰიბრიდულ ან ავტორიტარულ რეჟიმებში, როგორებიცაა მაგალითად თურქეთი და უნგრეთი. სამწუხაროდ, ავტოკრატიულ ლეგალიზმს ასევე მიმართავს ქართული ოცნებაც, რომლისთვისაც კანონების მიღება და შეცვლა ძალაუფლების კონსოლიდაციის მთავარი მექანიზმია. მაგალითად, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების შერჩევის წესი, ასევე უზენაეს სასამართლოში მოსამართლეების დანიშვნის წესი ფორმალურად კანონიერია, თუმცა ორივე პროცესი, როგორც წესი, არა ინკლუზიურად მიმდინარეობს და საბოლოოდ წევრები და მოსამართლეები შეერჩევიან არა თავიანთი პროფესიონალიზმის მიხედვით, არამედ ქართულ ოცნებასთან სიახლოვის ნიშნით. გარდა ამისა, ქართული ოცნება ხშირად იყენებს კანონის დაჩქარებული წესით განხილვის პროცედურასაც, რომელიც ფორმალურად ასევე კანონიერია, თუმცა მისი ხშირად გამოყენება გამორიცხავს კანონის განხილვის პროცესში საზოგადოების აქტიურ ჩართულობას და მიზნად ისახავს არადემოკრატიული ცვლილებების იმდენად სწრაფად გატარებას, რომ საზოგადოებამ ამაზე რეაგირება ვერ მოასწროს. ამის ნათელი მაგალითებია ოფშორების კანონის მიღება რამოდენიმე დღეში, ასევე სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გაუქმება რამოდენიმე დღეში. სამწუხაროდ, საზოგადოების დიდი ნაწილისთვის ასეთი ცვლილებების არადემოკრატიული ხასიათი რთულად აღსაქმელია, რადგან ისინი სამართლებრივი მექანიზმებით არის შეფუთული. სწორედ ამიტომ აუცილებელია, რომ საზოგადოება მეტი სიფხიზლით ადევნოს თვალი ხელისუფლების ქმედებებს და შეძლოს, რომ ფორმალურად კანონიერი ქმედებების მიღმა დაინახოს რეალურად არაკანონიერი და არადემოკრატიული განზრახვები.